დღემშვიდობისა ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, დღეს სტუმრად ყავაზე მოვედით გელოვანებთან. სოფო გელოვანი დაგვდა თავის და-ძმასთან ერთად, აკაკი და ანო არიან კიდევ ჩვენი მასპინძლები. დღემშვიდობის. მადლობა რომ მოხვდით. მე ვიცი რომ და-ძმების არასრული შემადგენლობით ხართ ახლა წარმოდგენილი, კიდევ ერთი გაკლიათ, ხო? კიდევ ერთი გვაკლია გაგუნი გელოვანი, რომელიც ახლა ბერლინში ცხოვრობს. მე მგონია რომ ძალიან მხიარული ბავშვობა გექნებოდათ, რადგან ბერნი იყავით. მართალია ანო ცოტა გვიან შემოგიერთდათ აკაკის დაბადებიდან 22 წელსში. კლასიკური ბავშვობა იყო. კლასიკური. ჩვენ გავიზარდეთ ჩვენი ეზო ასეთი ფილმი როა გადაღებული, ეზო ჩხეიძის და იცით როგორ ეზო იყო? არ ვიცი დღეს არსებობს თუ არა. როგორ არსებობს? არსებობს. დღემდე არის სამეგობრო. ეს ჩვენი ეზო, ხო? ჩვენი ეზო. თბილისში მგონი აღარ არის ასეთი ეზოები, იმიტომ რომ რაღაც ნაკლებობა, იმიტომ რომ წრეში ბურთი მახსოვს, რეზინობანა, აბერამორდიოდი ეზოდან ისეთი ჟრიამული იყო ამ ეზოში. არც ინტერნეტი არაფერი არ არსებობდა, ერთადერთი იყო ბიჭებს ფეხბურთი ქონდა და გოგოებს, აი რაც შეიძლება, რაღაც ესეთი იყო. ხო და ყველაზე კარგი ის იყო, რომ ისეთი შეკრული ეზო იყო, რომ ვაწყობდით საღამოებს. სუფუს მიყავდა ესეთი ვოკალური ხარე მიყავდა. გვასწავლიდა ჩვენ 7-8 წლისები ვიყავდ, გვასწავლიდა სიმღერას, მე ბილეთებს ვყიდდით და მე მთელი ეზო ყველა გულშემატკივრ თელ მართლა მთელი ეზო გულშემატკივრობდა, ისეთი მაგარი იყო. აი ამ ბოლხანებში ვატყობ, რომ იცით როგორი შეგრძნება მაქვს, რომ სულ ვიხსენებ ბავშვობას. რაღაც პერიოდი საერთოდ არ მახსოვდა რაღაცები, აი თითქოს რო არ იხსენებ ბავშვობას და ეხა მაგ პერიოდის სულ ბავშვობის დეტალებს ვიხსენებ, აი სულიც კი ბავშვობის სუნი, ჩემ ბავშვობის სუნიც რა არის ამ ბოლო ხანებში აღმოჩენი, მანდარინის სუნი და ანოს შემომატება ნამდვილად მე ვფიქრობ ღმერთის საჩქარი იყო ჩვენი ოჯახისთვის, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს დედა იყო, მაშინ ასაკში ითვლებოდა რა, ეხა უკვე შეიცვალა პერიოდი, ადრე 54 წელი, 53 წელი ითვლებოდა უკვე რაღაცა ასაკში ყოფი ქალისთვის, რომელიც ბავშვს აჩენს და მახსოვს ისე ბედნიერები ვიყავით, რომ გითხრა რომ ფეხი მეტ იყო, თან მახსოვს მაშინ უკვე მე ვთხოვდებოდი, აკას ცოლი მოყავდა და ჩემს ნიშნობაზე ანუ იყო 7 თვის. Ну, ერთი დედის ნაცვლად 3 დედა მყავდა. სოფო და გაგუნა და ორი мама ფაქტობრივად ეგრე ითვლება. როგორები იყვნენ დები? როგორც მეგობრები ისე გიდგებოდნენ თუ როგორც უფრო მშობლები? თავიდან როცა გაზდის პერიოდი როცა იყო სკოლა, ბაღი, იყვნენ უფრო მშობლები და ანუ როცა საჭირო იყო მკაცრებიც იყვნენ, მაგრამ ეხა რაც უფრო დრო გადის, ანუ მეგობრებად უფრო აღვიქვა, ვიდრე დიდდება და ძმად. კი, ნამდვილად მეგობრები ვართ. თქვენს ოჯახში ყველა მღერის? ყველა მღერის, კი. ყავს ოჯახში საჯარო, ასე ვთქვათ, პირი, რომელიც საჯაროდ მღერის და დანარჩენები ვართ ოჯახის რა. მამაჩემი ძალიან მაგრამ მღერის, მამაჩემი ყველა ინსტრუმენტზე უკრავს მართლა. ოღონდ ისა, რა ქვია, რა საჯაროობა არ უყვარს და ჩვენთვის ოჯახში დედაჩემი კარგად მღერის და ჩვენ რა ვიკრიბებით, ხა ისეთია, რა სადილობთ რაღაცას მღერით რა. თან ბოლო პერიოდში ზღვინო შემოვიდა ჩვენს ოჯახში ძალიან ინტენსიური, იმით რა ქვია, საქმე გახდა მეორე ჰობიც არა, უკვე საქმე გახდა ჩვენი ოჯახის მეღვინეობა და რაღაცა ღვინო სადილი რო არის, ბუნებრივია, იქ მესამე კომპონენტი არის სიმღერა განუყრელი რა. სხვათა შორის ამზე მინდოდა რომ მეკითხა, რა გაერთიანებთ გარდა სიმღერისა თქო? ქვენც ხართ ჩართული ამ საქმეში? ერთ-ერთი ამბავი მეღვინეობაც არის, აკამ რაც მიხო ხელი აი ამ საოცარ საქმეს, ჩვენც ჩაგვითრია. ესე იგი ფრანგი სომელიებს არ მეშინია ისე, როგორც ამათი ჩემი ცოლი და ეს ქალთა სახეები გელოვნების ოჯახში, ამათი მეშინია ყველაზე მეტად, რომ ესენი რო გასინჯავენ ღვინო მეთ კი აბა რა მოხდება? არა, დაგემოვნებაზე ჩასვლა კი კარგია, მაგრამ მოსახმარებლად თუ ჩემო? კი, ერთად ვაკეთებ ფაქტობრივად. რაღაც ხმა უნდა რა, გასლაპარაკო, დაბოთვლიდან დაწყებული რა. ის ტერმინები უკვე ყველაფერი. ტელი საპროცედურებია კი. რა დარჩა ბავშვობიდან თქვენთან? დღევანდელ სოფოსში რა შეიცვალა და ან რა დარჩა? დარჩა აი ის რომ ძალიან მნიშვნელოვანს ანიჭებდი ხალხის აზრს. ძალიან ასე გაგგზავდეს. აი რაღაცნაირად ის რომ სულ ითვალისწინებს სხვის აზრს. ეს ძალიან ბევრ ამაში მე ხელს მიშლიდა. მიშლიდა როგორც ხელოვან ადამიანს, რომ რაღაცას როდესაც გქმნი, ხშირად ფიქრობ, რომ აი რაღაცა არ დავარღვიო, რაღაც ისე არ გავაკეთო, რაღაც ისე არ მოვიქცე, რომ აი სხვა სუ სხვა სხვის გათვალისწინებაში ხარ. დღეს ანო, აი ეს თაობა, ანოს რასაც უყურებ, უფრო მეტად
არიან ისეთები, თამამები, უფრო გახსნილები, უფრო მარტივად შეუძლიათ გადაწყვეტილების მიღება. აი მე ეს შეზღუდვა მქონდა უფრო მეტად. ეხლა რაც ასაკი მომემატა და შვილები გამიშნა, ეხლა უფრო მეტად გავიხსენი და ეხლა უფრო მეტად ვაძლევ ჩემ თავისუფლებას, რომ მეტად უფრო გავიხსნა, მეტად უფრო. მაგრამ სულ ვეუბნებიან ის, რომ ძალიან კარგია ეს შენი აზრი, რომ გაქვს შენ თავზე რაღაც ფიქრობ, მაგრამ არ უნდა დაგავიწყდეს სხვა ადამიანია. აი ამის ბალანსი არის წართულია ხო? წართულია. მომგებიანი რომელი მდგომარეა? მე მგონია რომ მაინც ჩემს არ ვერ ვიტყვი, არ ვიცი. ახლობელი ადამიანების და განსაკუთრებით დაძმების ყოლის საშუალება როცა გაქვთ ცხოვრებაში. ეს ხომ ყველაზე ძვირფასი და დასაფასებელია. ყველაზე ძვირფასია. ნამდვილად უფუნება. იყო გაჭირვება, ყველაფერი იყო, მაგრამ აი დღეს არაფერი აღარ გახსოვს, მარტო არის რაღაცა ეს ბედნიერება თანაცხოვრების რა. გემოვნებაში ხადახან აცდენა მაგა, აი შენ ახლა ეს რა. დანარჩენი ჩვევ და ეხლა მართლა უფუნება არა. ხო, მარტივია. უფრო მეტად მარტივია. ხო, მარტივია, კი, მარტივია. თქვენს დიდ და მხიარულ ოჯახს ვუსურებ ძალიან დიდ ბედნიერებას. დიდი მადლობა. და წარმატებებს, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ დაგხვდით ასე გემრიელად. მაყურებლებსაც დავამშვიდობები მომდევნო ორ შაბათამდე. წარმატებებს და ბედნიერ კვირას გასურვებთ. არაჩვეულებრივი საუბარი იყო ნამდვილად არაჩვეულებრივ ოჯახთან ერთად. მადლობა ნინიას და ყოველ შაბათს მოკითხვა გელოვანებს. ყოველ შაბათს ჩვენი მაყურებელი ელოდება ნამდვილად სტუმრად ყავაზე ამ არაჩვეულებრივ რუბრიკას.